ისტორიულ წარსულში, როდესაც მსოფლიოს უდიდეს ნაწილზე მომთაბარეები ბატონობდნენ სკვითურმა ტომებმა უდიდესი კვალი დატოვეს. ისინი საუკუნეების მანძილზე მსოფლიოს აზანზარებდნენ და ძველი ჩინეთიდან რომის იმპერიამდე ყველა შიში ზარცემდნენ. ამ ხალხმა ძალიან დიდი და დრამატული გზა გაიარა დღევანდელობამდე. Squid sarmateps, alanebs da mat shtamomavlebs, hunnebis, mongolebis, rusebis, turkmanebis tsinaagmdeg didi brzolebis gadatana mouzia. Squid sarmatebis shtamomavlebi dresat tskhoroben Kaukasiashi da isini osebad itsodebian. Მეცნიერს მიაჩნია, რომ ოსთა წინაპრების სკვითები იყვნენ, რომლებმაც მსოფლიო ისტორიაში უდიდესი კვალი დატოვეს. Მათ პრაქტიკულად ყველა ძველი ხალხის ისტორიკოსი და მემატიანე მოიხსენიებს როგორც მებრძოლ, მამაც და დაუნდობელ ხალხს. Ამ ადამიანებს, ამ ტომებს, ამ მოდგმას ჰქონდათ განსაკუთრებული ცხოვრების წესი, ისინი იყვნენ მომთაბარეები. Მათ ჰქონდათ უფრო შამანური ტიპის რელიგია, ჰქონდათ ექსტატიური კულტები. Ისინი განთქმულნი არიან თავიანთი ხელოსნობით და ეს ხელოსნობა და ეს ნაკეთობანი დღეს ცნობილია არქეოლოგიისთვის და თანამედროვე ევროპის ქმნადობაში ამ ხალხების არქაულ ცოდნას, არქაულობას, არქაულ კულტურას ძალიან დიდი როლი მიუძღვით. ისტორიულ ასპარეზზე სკვითები ბრძოლებით გამოჩნდნენ. Მათ რამდენჯერმე ჩინეთზე ცილაშქრეს, თუმცა ის არ დაუპყრიათ, მხოლოდ ზარცვაგლეჯით შემოიფარგლნენ. Სკვითური ტომების ნაწილი დღევანდელი ირანის ტერიტორიაზე შეიჭრა და ადგილობრივ მოსახლეობასთან შერევის შედეგად სათავე დაუდო უდიდეს სპარსულ კულტურას. Რაც შეეხება ტერმინის სკვითი, ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ აქ ერთი კონკრეტული ხალხია ნაგულისმო. Სტრაბონი ტერმინის ქვეშ სკვითი გულისმობდა ჩრდილოელ ბარბაროს. ძველი გაგებით ბარბაროსი ეს იყო უბრალოდ ხალხი, ვინც არ იყო ელინურ კულტურას, ელინურ სულიერებას, ელინური სახელმწიფოებრიობის და განათლების ფორმებს ნაზიარებდა. ამის შემდეგ სკვითი მომთაბარეები ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-13-მე საუკუნეებში ნაყოფიერი ვოლგადონის მიწებისაკენ დაიძნენ და მთლიანად დაიკავეს შავი ზღვის ჩრდილოეთი ტერიტორია. Ამ ვრცელ ტერიტორიაზე ევრაზიის სივრცეში სხვა ირანულ ენოვანი ტომებიც მომთაბარეობდნენ, მათ შორის მათი ენობრივი მონათესავეები, როგორც მეცნიერები ამტკიცებენ, იყვნენ ალანები და შემდეგ სარმატები. საერთოდ მიაჩნიათ, რომ ალანები სარმატების ერთ-ერთი ტომი იყო. ამ მომთაბარე სკვითური ტომების ზეობის ხანა დიდხანს არ გაგრძელებულა. მათ მალე ახალი წინააღმდეგობების გადალახვა მოუწიათ. ალბათ საინტერესო იქნება, როდის დასახლდნენ ალანები, ანუ დღევანდელი ოსთა წინაპრები კავკასიაში. ესეც იმავე ამიანე მარცელინესთან ხაზგასმითაა ნათქვამი, რომ ცნობილია, რომ მე-4 საუკუნის 70-იან წლებში შორეული აღმოსავლეთიდან წამოვიდნენ ასევე მომთაბარეთა ურდუები, რომლებსაც ჰუნები ერქვათ. მათ რაც კი დახუდათ, ყველაფერი გაანადგურეს ევრაზიის სივრცეში და ამ ტერიტორიაზე კასპიისა და აზოვის ზღვებს შორის მათ შეხვდნენ მომთაბარე ალანები. ალანების დიდი ნაწილი მათ გაანადგურეს, ნაწილმა ჩამოიწია უფრო სამხრეთით კავკასიის ბარში და ნაწილი თან წაიყვანეს ევროპაში ლაშქრობებში და გვიანდელი პერიოდის შუა საუკუნეების ევროპულ წყაროებში ხშირად არიან ალანები მოხსენებული გუთებთან და სხვა გერმანულ ტომებთან ერთად. Და აი მათთან და ჰუნებთან და სხვა გერმანულ ტომებთან ერთად ისინი ლაშქრავდნენ და თარეშობდნენ ევროპის სხვადასხვა ხალხებს. ამის შემდეგ ისტორიულ წყაროებში ტერმინი სკვითი პრაქტიკულად აღარ გვხვდება. ასპარეს მათი კულტურის გამგრძელებლები ალანები იკავებენ. გადარჩენილი ალანები იძულებულნი იყვნენ ბრძოლით გაეკვალათ გზა კავკასიისკენ, სადაც მათ იბერიულ კავკასიური ტომების წინააღმდეგობების გადალახვა მოუწიათ. ოსები უკვე ესენი
ალანები არიან ფაქტიურად. ჩვენი წყაროები უწოდებენ მათ ძველებურად ოსებს, იმიტომ რომ აქ ოსები მოსახლეობდნენ, კავკასიური ეთნოსი. ახალი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეებში უკვე ვარაუდობენ აქ ალანების, ინდოევროპული ტომების გარკვეული ნაწილის დასახლებას. ეს ალანები დასხდნენ ამ ოსეთის ტერიტორიაზე, ალბათ ბრძოლით დაიპყრეს, თავისი ენა დაამკვიდრეს, გაიმარჯვა ალანთა ეთნოსმა, მაგრამ ჩვენი წყაროები მათ ისევ ოსებს უწოდებენ. ნაწილი ალანებისა, მცირე ნაწილი, დაახლოებით მე-6-7 საუკუნეებში შემოდის კავკასიის მთებშიც, მაგრამ არა იმ ტერიტორიაზე, რომელშიც გვიან ცხოვრობდნენ, ცენტრალური კავკასიის ტერიტორიაზე, არამედ დასავლეთით, სადაც ახლა ყარაჩაელები და ბალყარელები არიან გასახლებული. ისინი უშუალოდ აფხაზებსა და სვანებს ემეზობლებოდნენ ჩრდილოეთით მე-6-7 საუკუნეებში შემოსული ალანები. ისე რომ აი თავდაპირველად ისინი ნამდვილად მთიელები არ ყოფილან, იყვნენ მომთაბარე ინდოევროპული მოდგმის, ირანულენოვანი მოდგმის ხალხი, რომლებიც შუა აზიიდან წამოვიდნენ და მოაღწიეს კავკასიის მთებამდე. ერთზენ ცნობილ ისტორიკოს სამიანე მარცელინეს მითითებული აქვს მათი სამომთაბარეო ტერიტორია, ეთნოგრაფიული ყოფა, აღწერილი, როგორ ცხოვრობდნენ, რითი იკვებებოდნენ. ალანების დიდი ნაწილის შესახებ ის აღნიშნავს, რომ ისინი იკვებებოდნენ მხეცებით, ცხოველებით, რძით. ბუნებრივია, მომთაბარეები იყვნენ, ამით ცხოვრობდნენ. რახან მომთაბარეები იყვნენ, მუდმივი საცხოვრებლები არ ჰქონდა და ცხოვრობდნენ კიბიტებში, ანუ ესეთი 4-თვლიან მოძრავ ურმებში და ღამის გათენებაც აქ უხდებოდათ და იმასაც აღნიშნავს, რომ ბავშვების ჩასახვაც და დაბადებაც კიბიტებზე ხდებოდა. ალანები საერთოდ ძალიან მეომარი ხალხი იყო, სირცხვილად ითვლებოდა ალანებში მოხუცებულობაში გარდაცვალება. ესე იგი, თუ ადამიანი, მამაკაცი მოხუცებულობას მიაღწევდა, მას დასცინოდნენ, მიაჩნდათ, რომ ის კარგი მებრძოლი არიყო, ბრძოლას თავს არიდებდა და ამიტომ იცოცხლა მან დიდხანს, ხოლო აი ახალგაზრდის ბრძოლის ველზე დაღუპვა დიდ გმირობად იყო მიჩნეული. რაც შეეხება იმ ალანებს, რომლებიც კავკასიაში დასახლდნენ გვიან მეოთხე საუკუნის შემდეგ, მათ უკვე გვიან ქრისტიანობა მიიღეს და მათი სარწმუნება ქრისტიანობისა და წარმართობის სიმბიოზი იყო, ანუ სინკრეტიული რწმენა წარმოდგენების მიმდევარი იყო. ძალიან ბევრი ელემენტი, ეთნოგრაფიული ყოფა მიიღეს ადგილობრივი კავკასიელებისაგან. არამატო ანთროპოლოგიური ტიპი, არამედ ყოფა და ქრისტიანული ელემენტებიც, ქრისტიანული ტერმინებიც დღევანდელ ოსურ ენაში ძირითადად ქართულიდან არის შესული. ეს სწორედ დამადასტურებელია იმისა, რომ აი დღევანდელ ოსებში სწორედ ქართველები ანხორციელებდნენ ქრისტიანობის გავრცელებას. საცა სალოცავი იყო ხე დიდი, იქაც ღმერთს ადიდებდნენ. ყოველი ოჯახი მოიდანს სამხაჭაპურს, სანთლებს, არაყს და ლუდს. უთო უნდა მიიტანო, ან შენ უნდა აირჩიო, ვინც უნდა დაგროცოს, მუხუცი ადამიანი. რო დასხდებიან და რო ილოცებიან, ღმერთს ახსენებენ ჯერ. ვასტერჯეს ახსენებენ. ვასტერჯე
არ შეიძლება რომ ქალს ეხსენა მასტერჭა. სულას რო დალოცავს ეს უმფროსი. მე გაშლიან სუფრას. Не усхдебиан да, როგორც უმფროსობა, ისე ჯერ უმფროსები დასხდებიან მე, უმცროსები მე, პატარები და ასე кейფობენ. ელასტერჯი ხოსკენე გუზერენ ბოხერონ. ზაბახნოდ ნანიზ ნავოდ ნემოსტ ნავოდ, ყალზეგ ნავოდ. მენანემ ჩირბაც დიუცვაჟ ჯეთიმე. და ხურზე ხსრად. ხურზა ჟვეთ, ხურზ ყალესტეთ დნოს ფევეთ. მე ზაბახეცერუდ. მერტვა დაგლოცოთ და ბუნების ძალამო. ჩვენ თავიდან ადრე ქრისტიანობა საქართველოსთან შედიოდა. ამ ხრივ ძალიან მჭიდრო ურთიერთობა არსებობდა ერთიან საქართველოსსა და ოსებს, ანუ ალანთა სახელმწიფო შორის. მე-19 საუკუნეებში ჩრდილოკავკასიაში არსებობდა ალანთა ადრე ფეოდალური სახელმწიფო, რომელთანაც საქართველოს მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა და ფაქტიურად ეს სახელმწიფო საქართველოს ვასალი იყო. ალანთა სახელმწიფო უკვე განვითარებული შუა საუკუნეების ხანას უახლოვდებოდა. ამ პერიოდში აშენდა ყველაზე მეტი ციხესიმაგრე და ეკლესია მონასტრები, თუმცა შენების და მშვიდობიანობის ხანა დიდხანს არ გაგრძელებულა. ოსები, რომლებიც ჩრდილოეთ კავკასიის მთაში ცხოვრობდნენ და რომლებიც შემოსული არიან ჩრდილოეთ კავკასიის მთაში, მათი ძირითადი ნაწილი მონღოლთა შემოსევების დროს, მე-19 საუკუნიდან და დამთავრდა მე-15 საუკუნისათვის ალანების ჩრდილოეთ კავკასიის მთებში შემოსვლა, იქამდე ისინი კიდევ თემურლენგამდე თათრებს წინააღმდეგობას უწევდნენ, საბოლოოდ ბოლო ტალღა შემოვიდა სწორედ მე-15 საუკუნის დასაწყისში ჩრდილოეთ კავკასიაში. აი ამ დროს უკვე ჩდება მესამე ძალა. ქრისტიანი რუსეთის სახით, რომელიც მოდის ჩრდილოეთიდან, თანდათან ძლიერდება. და რა ხდება? ხდება ის, რომ ის მიწაწყალი, რომელიც აქამდე იყო ჩრდილო კავკასიის ველები, ეხლა უკვე თანდათან გადაიქცა სამხრეთ რუსეთის ველებად. რუსეთის სახელმწიფო ავიწროებს იქ დასახლებულ ალანებს, რომელნიც თანდათან კავკასიონის ქედის ჩრდილო კალთებზე ადიან. კავკასიონის ჩრდილო კალთებიდან მოსახლეობა თანდათან გადმოდის კავკასიონის ქედის სამხრეთ კალთებზე. თიდან ბარში მოსახლეობის ჩამოსვლა თაბორიან ქვეყნებში ჩვეულებრივი ამბავია, იმიტომ რომ მთის მწირი ბუნება ვერ უზრუნველყოფს იქ მოსახლეობის ზრდას. აი ამ მე-16, მე-17, მე-18 საუკუნების მანძილზე საქართველოს ტერიტორიაზე და ქრიანაც საერთოდ მიმდინარე გამუდმებული სამხედრო ოპერაციების ვითარებაში ბარის ნაწილში მოსახლეობა კლებულობს. ზოგი დაიღუპა, ზოგი გაიქცა, ზოგმა თავი რაღაცას შეაფარა. და რა ხდება? სწორედ ამ დროიდან იწყება ჩრდილო კავკასიიდან მოსახლეობის ნაწილის ჩამოსახლება საქართველოში. აი ასე ხდება მაგალითად მე-16 საუკუნიდან კახეთში დაღისტნური ტომების, აი ჩვენ რო ლეკებს უწოდებთ, ჩამოსახლება. შიდა ქართლში იწყება ოსების ჩამოსახლება, დასავლეთ საქართველოში, ჩვენ რომ აფხაზებს უწოდებთ და თვითონ თავის თავს აფსუას რომ უწოდებენ, მათი ჩამოსახლება. ეს ერთიანი პროცესია. აი ამ პროცესშია მოთავსებული ოსების ჩამოსახლება. ჯერ კავკასიონის სამხრეთ კალთებზე, შემდეგ მთის წინაზოლში და შემდეგ უკვე ბარში. ჩრდილოეთ კავკასიაში დარჩენილ ალანოსებს ერთიანი სახელმწიფო უკვე აღარ გააჩნიათ. მაღალმთიან ხეობებში მათი ცალკეული სამთავროები კიდევ 4 საუკუნე არსებობენ, სანამ რუსეთის იმპერიას ნებაყოფლობით არ შეუერთდა. კავკასიაში გვიან იქნენ ისინი მოსული და ადგილობრივ კავკასიურ ტომებთან შერევის შედეგად ჩამოყალიბდა დღევანდელი ოსური ეთნოსი.
ამას ამტკიცებს არა მარტო მათი ეთნოგრაფიული ყოფა ენობრივი მონაცემები, არამედ ანთროპოლოგების მიერაც დადგენილია, რომ ისინი არიან ნარევები, ესე იგი მოხდა შერევა ადგილობრივი კავკასიური ტომებისა, მოსულ ირანულ ეროვან ტომებთან და აი ამ შერევის შედეგად მოხდა ჩამოყალიბება, მივიღეთ უფრო სწორედ დღევანდელი ოსური ეთნოსი.